წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში. გადაცემის ოდაბადეშ კინოხონი ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. საღამოშვიდობის ხუთშაბათია და ყოველ ხუთშაბათს ტრადიციულად გელოდება 18-ზე გადაცემა ოდაბადეშ კინოხონი. გადაცემა ჩვენს ეთნოგრაფიაზე, კულტურაზე, ტრადიციაზე. გადაცემა, რომელიც გადის ორ ენაზე და მარტო ჩვენ გვაქვს ასეთი გადაცემა, სიამაყით ვამბობ, მეგრულად და ქართულად. უძღვებით ორნი, მე სოფია ხუციშვილი და ისტორიკოს მკვლევარი ლაშა ჯიქია. ბატონო ლაშა, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის, გაბატონო სოფიო. მივე სამნები რადიო 1010 მსმენელებს, თქვან ონჯუა ჯგირობუაშ, ხორონთიშ ტიბინ ქორშებ და ჯგირობუას გიზალან. ჯგირობუას გიზალან, გომორძგუა მოგესალმებით. თმეცა მეგრულად ჩვენი ყველა გადაცემა შეგიძლიათ ნახოთ ვებგვერდზე radioatinat.gr, Facebook-ზე radioatinat და YouTube-ზე. მარტივად ჩაწერეთ ოდაბადეშ კინოხონი და ყველა გადაცემა დაგხვდებათ იქვე. მოკლედ ჩვენ სერიულად მოუყვებით ახლა. თულად გვაქვს საქმე. იქ დაუნიშნეთ, იქ ხანიშნობა ჩაიშალა, იქ ხან რა ვიცი, იქ ვიღაცა მოვიტაცეთ, ზოგმანებით, ზოგმა გაითამაშა, ზოგი მართლა მოვიტაცეთ და ასე შემდეგ. წინა გადაცემაში გქონდა ნიშნობის ჩაშვა. კი ბატონო. ძალიან ძიმე თემა. შანა შეჭოფუა. როგორ ვაგრძელებთ ბატონო? ну ха вагзелებთ ისე აი მოტაცები ძალად ნიშნობის ერთ-ერთ ფორმაზე ვისაუბრებ დღეს ძალით დანიშნა ანუ ძალით შანუა და მას ლაბაშაშ მიკოპონუა ეწოდება ერთ-ერთი ფორმა ისი ძალის შანუასი ანუ მას გაშდა კიდევ სხვა ფორმები ეს იყო ტყვიაშ მინოთა ანუ ტყვიის შეგდება ქუდიშ ფაშუ ანუ ქუდის გაშლა და ასე შემდეგ მაგრამ დღეს კონკრეტულად ვისაუბრებ ლაბაშაშ მიკოპონუაზე ამ ტრადიციაზე ჩვენი რგისმენ ყურადღებით კი ბატონო სამარგალოს საოსურო შხამლაფაშ გარდა ხოლორდუ ჩილდოკომონჯა გინორთაშ თიშნერე აწმამეჭ ფორმებ ნამოსუთ ძალით შანუას უძახუდეს. თეს ბოშიშიანებ თიმბორჯის აკეთენდეს, მუჟამით საოსურო თოლ გედვალიებ ცხაფიშიანებ, მოჯგირალაშე კატეგორულო ვარიას ქოთქუანდეს და ათე ხანკით საოსუროშ მასკერებწკმა მორაგად გეცუდებოდუნ. საოსუროშ ძალით ხვამლაფადო, ხოლო ძალით შანუა ცხაბიშ ფანიაშო მანგარონჯღორებდი კოროცხუო და ვარდუო გიშარჩქინელ დუდმახვენჭ კათა ვეჩერიებუდ ათე ამბეს და შილებეთ ათე ბანძღინც კოჩი ხოლო ქიმშაღურკო. სამარგალოს საოსურო ძალით შანუა სუმ ფორმა მარე ამდღანერდღაშარ ჩქინელო მოულირი თენარე ლაბაშაშ მეკოპონუა ტყვიაშ მინოოთამა დო ქუდიშ ფაჩუა ამდღანერ ჩქინ რადიო გინოჩამას ქიფშიებუთ ართ-ართ თენებშე ნამუსუთ ჯოხო ლაბაშაშ მეკოპონუა ლაბაშა რე გირძე კეტი ნამუსუთ წვანთის წკენტერია კინა მოგ ხეშ მეოკიდრალო ხოლო კინაშ ვარდა ჯაშ მოღირაკილ დუდუხ გიშათოლუნდე ჩხარაზეშე ლაბაშა სუმოსო ჭყიშე თიმბორჯის ირნუანდეს მუჟამით გვალაშა მეურადეს ორინჯინ მარგალეფიშ მერჩქინათ ლაბაშ შას საკრალურ შანულობა უღუთ თენას მირჩინანდეს ძალიერებაშ შხვაშე გომურძგუადო რჯგინაი სიმბოლოთ სამარგალოს ამდღახოლორე ნარაგად ლაბაშა ქდობდვია ნამუც შანულენც დუდიშ მედვალას ლიმაშე ხეშ ეჭოფუას პეტრე ჭარაიაშ გინოჩამათ ლაბაშა სამარგალოს აფხაზეჩერე მუშნაულარედო მირჩქინანც კეტიშ აფხაზურ ჯოხონა ალაბაშაშე გინარჩქინათ ასე კონკრეტულო ქიფშიათ ლაბაშაშ მიკოპონუაშ რიტუაშე მუჭოთ დუჩებშინეთუნ საოსუროშ უდეცკუმა ლაბაშაშ მიკოპონუას ბოშიშიანებ თიმბორჯის ირნუანდეს მუჟამით ცხაბიშიანებშე და უმოსო თიშ მასკერებშე კატეგორიულ ვარია უღუდესუნ ათეჯგურა ბორჯის ბოშ უმოსო სერით დღაი სინთელეს მორჩილო გენოტყობუნდ საუსუროთ მერჩქინელ ცირასკუაშ უდეშა თეშახ დოგურაფილიაფუთ ათეფანიას ჯოღორებ მუზმა უნდეს თო თის წოხლენდღალეს მირჩქანუანდ ოჭკომაც ქაწუოთან ეზოს გეგნირულეთ სერით მილიარდალ უდეშა ქიმეტყობუნდო თეკ ლაბაშას ქიმკაპონანდ კარც მიშა სასინჯო მეტყობუაშუმშოთ მანგოხოლე გემნაჩაკან თე უდეშა მარა თავარი რდუ თენა ვეგიგესკონ ცხაბიშიანებ მუშენდა თე შილებეთ მანგარ გლახა ამბე ქომაუკოდო ტყვია ხოლო გოლუკონ მიკოპონი ლაბაშას ცხაბიშ ფანიაშ მაკათურებ უმოსო ოჭმარე ბოჯირძირუნდეს მუჭოთ ვარდუო ლაბაშას ქოძირენდესენ მუნიფიშიანებს გაკოშაყარანდეს ქიდიჭყაფუ თიშ გიშაკცხვალა თენა მიქ შილებეთ აკეთკონ მუშენდა მიშა ცირასქვა შილებეთ ჟირსუმ ათეცალ ხეშ მათხვალ ხოლო უნდუკონ მუჭოთ გახშარცხუნდეს თეშ ავტორ მირდუნი თიმბორჯის ცხაბიშ ფანია ვარდუონ ძალიერდო კაბეთ გოულიაშ ქორტუდა და სასინჯო ხოლო კატეგორიულო უკორნებელი კანდიდატურად ქიმიოჩქუდეს და პიტა პიტა დოტახუნდეს ათე ლაბაშას დო იშო უკახლე მიკურთინუანდეს ქიმოჩღონანდეს ბოშიშ ფანიას დო ჭე გენჭირელო ხოლო ქიმუჩინანდეს მაჟრასკას ვაგაბე და ვათეცალი ცხაბიშ აკანო მიკოშურაფილი ხოლო ვანკიჯინა ვარა ათერზღოლან დო თესღოლანთია დო დაშკურნუანდეს სინჯას მარა მუჟამით ვარდუო ათეშ დასაბახინ ძალა ვაუღუ ცხაბიშ ფანიას და თი
მარტინ ბორჯის ლაბასას უდეშა გემნაზოჯინუანდეს და ქთიჭ ყაფუთ გამმარიგეფიშ გორუა მისით შეულებუთ ბოშიშიანებწკუმა მორაგათ აკეთუკონ ათე გამმარიგებ უმოსო თიცელ კათართუ ნამუსუთ ჯგირო უჩქუთ ჟირხოლო ფანია დო თის ოცადუდეს მუჩილებენ მელემოლე ჯგირ ქიმშარაგადესკონ ათე მორაგათ უმოსო ბოშის ონწყუნდუნ თეშ გინოჭყორდუთ მუშენდა გამმარიგებ თის იხვანცალდეს დიარაგ აკენწოკო დო თე ქომოხვადესკონ ათე ცალ ძალიერ შანუა სტრატეცია თხილიერი ოფე თუდონ შონეს ხოლო ძინათებულ ძღაბიშ მულარნალ უდეშ კარს კეტის ნამუსუთ მუჯრას უცახუდესენ თის ქიმკაპონანდეს ათეშნერ წეს მოხევებს ხოლო ნოღენა მარა აქ ხვალე რქვი ოსურიშ ბორჯის ხვათუ თეცალ მუჟამით ვარდუო რქვი ადამიანის სავსროთ ოკოდეს მოუნაფან ბოშ ქიმიშ დო თიშ უდეშ მინალ კარწკუმა მუშ მინაღე კეტის ქიმკაპონად მუჭოთ რჩქინ თე ტრადიცია უმოსო გვალაშ კათას ოფე გოფაჩილ მარა ჭიეჭიეთ უკულ რზენიშ მახორებშა ხოლო თე ტრადიციაქ მუშელ ათაშ ნამუდა ძღაბიშ ოხორე უდეშ კარშა ლაბაშაშ მიკოპონუას ტრადიცია შანულენს საუსუროშ ხეშა აშავთავმას დო ირიათო მუშო გინირთიკონ თიშ კორნებას ოციგანებელი ამბე ვარ ათე ბანძღის მაკოპტი ათე ბანძღის შეიძლება გვაი კოჩი ხოლე მიშადინკო ხო ათე ჯგო ტრადიცია შხვას ქუღუნ ნამთი ხო უგუდეს ჰეროდოტეს ხოლე აფნა ეჭარი ასე მოხევებს უგუდეს მჭასებ თქვენ თში თუდონ შონებს უგუდეს თუდონ შონის თენა გვალაშე გიმნაულიარ ტრადიცია არის მარა ჰეროდოტეს ეჭარილი აფთენა გვალე ჯუეშ ბორჯის კათაში ტრადიციების დროს ანუ იჩიებ მარა თიმ დროს მუშნერი და ბრელი ოსურებ მოუნდეს თიმ დროს უდო მაგათო ნამდგა ოსური წმა ოკო დრინან თიმის კოშტო თიში მულარნალი ოთახის მიკაპონან კეტის მარა თენარდე მუდათა შვიდობიან პროცესი დო უკუნ ძალიერ მუდაკი მიხფორმა თო ჯოთაშნა ჯუეშ ხაშემურ გვალე ჯუეშ ანუ არქაულ ფორმებ ხოლო რეთეშ თხილერ მანგარს ვორად გინოსკილადი ბატონო ხო ანდღარდაშა ქმოფტით ანდღარდაშა ქმოფტით გინოსკილადი კი ბატონო ქმოფტით ანდღარდაშა მოკლედ ქორწილი ჯერისებ შორსარი და ქართული ვარიანტი და ვერსია კი ბატონო მოგახსენებთ ქართულ ვარიანტს მოკლედ ლაბაშაშ მიკოპონუ არის დღევანდელი ჩვენი თემა მოტაციების გვერდით სამეგლოში არსებობდა ქორწინების ისეთი ხერხი რომელსაც ზალადობით დანიშნა ეწოდებოდა ზალადობით დანიშნას ვაჟებს ხარი იმ შემთხვევაში მიმართავდა როცა დამოყრების თაობაზე ქალი მშობლებთან წარმოებული მოლაპარაკება უშედეგოდ ფთავდებოდა საცოლის იზოლებით გადათავისება ქალის ოჯახის დიდ შეურაცხყოფად ითვლებოდა და თუ სოფლის თავკასნი გამოჩენილი ადამიანები არ ჩაერეოდნენ შესაძლო იყო სისიზღვრაც გამოიწვია სამეგლოში ქალი ზალადობით დათავისების რამდენიმე ხერხია დამოწმებული ეს გახლავთ ლაბაშაშ მიკოპონუ ანუ ლაბაშის მიყუდება ტყვიაშ მინოოთამა ანუ ტყვიის შეგდება და ქუდიშ ფაჩუა ანუ ქუდის სროლა დღე ჩვენ ვისაუბრებთ ერთ-ერთ მათგანზე რომელსაც ეწოდება ლაბაშაშ მიკოპონუა ლაბაშა ეს არის ხის გრძელი ჯოხი რომელსაც წვერზე წვეტებიანი რკინის ბოლო ჰქონდა რკინის ან ხის კავით სახელურზე ითლება ჩხარაზისგან ლაბაშას უპირატესად წყემსები ატარებდნენ თაში სიარულის დროს მეგრელების წარმოდგენით ლაბაშა საკრალური დანიშნულების კვერთხი იყო მას ერთგვარი ძალაუფლებისა და ძლიერების სიმბოლო დაღიქვამდნენ სამეგლოში დღესაც შეხვდებათ გამოთქმა ლაბაშა ქოდობდვია ანუ ლაბაშა დავდევიო რაც პირობითად ნიშნავს დანებებას ფარხმალის დაყრას კვლევარ პეტრე ჭარაიას მიხედვით ლაბაშას გავრცელებას ის სამეგლოში აფხაზეთიდან მომდინარედ მიიჩნევს კერძოდ ლაბაშას სახელი სწორედ აფხაზური ალაბა რაც ქართულად ჯოხს ნიშნავს და აქედან წარმომდგარად მიიჩნევს ახლა კი კონკრეტულად ვისაუბროთ ლაბაშაშ მიკოპონუაშ ანუ ლაბაშას მიყუდების რიტუალზე როგორც შესავალში აღნიშნეთ საცოლის სახთან ლაბაშას მიკოპონუას ვაჟის მხარე იმ შემთხვევაში მიმართავდა როცა დამოყრების თაობაზე ქალი მშობლებთან წარმოებული მოლაპარაკება უშედეგოდ თავდებოდა ასეთ დროს ვაჟი უპირატესად ღამით იშვიათად დღის სინათლეზე შეიპარებოდა საცოლის ეზოში და საცხოვრებლის კარებთან მიაყუდებდა ლაბაშას მიყუდებულ ლაბაშას ქალის ოჯახის წევრები როგორც წესი მეორე დილით ადრე ნახულობდნენ და როგორც მას დაინახავდნენ სასწრაფოდ ნათესავებსა და მოკეთეებს უხმობდნენ შეკრებილი საზოგადოება დაიწყებდა მსჯელობას თუ ვის შეიძლება ლაბაშას სახთან მიეყუდებინა თუ ქალის ნათესაობა ძლიერი და გავლენიანი ოჯახთა წრეს კრავდა სასიძოც არასასურველი კანდიდატურა იყო მაშინ ლაბაშას დაამსხვრევდნენ და უკან ვაჟის ოჯახს გაუგზავნიდნენ და თან კაცს მოხარასას შეუდნენ რომ ეს მეორეჯერ არ გაემეორებინა თორემ საკადრის პასუხს მიიღებდა მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი საამისო ძალა არ შესწევდათ მაშინ ლაბაშას სახში შეაბრძანებდნენ გემნაზოჯინუანდეს როგორც ეს მეგრულად გამოითქვის და საქმეში მომრიგებლებ ჩარებდნენ საქმე ხშირ შემთხვევაში ვაჟის სასარგებლო წდებოდა რამდენადაც შუაკასნი გარკვეული მოსაზრებით ქორწინებით იყვნენ დაინტერესებულნი მსგავსი ძალადობით დანიშნის ტრადიცია ასევე დაფიქსირებულია ქემოსვანეთშიც უკეს დასული ქალის დანიშნა მისი საცხოვრებლის კარზე ჯოხის ეგრეთ წოდებული მუჯრის მიყუდების გზით ხდებოდა მსგავსი ძალადობრივი დანიშნის წესი მოხევებსაც ჰქონიათ რომელიც მხოლოდ ქურივის დაძახების დროს ხდებოდა ქრივის ცოლად შერთვის სურველი მისი სახლის კარზე თავის მიერ მიტანი ჯოხს მიაყუდებდა როგორც ჩანს ეს ტრადიცია უფრო მთის ხალხში ყოფილა გავრცელებული და თანდათან ბა
არის მოსახლეობაშიც გავრცელდა. ამდენად, ჯოხის სახთან მიყუდების ჩოვლება, ანუ ლაბაშას მიკოპონვა, ნიშნავს საცოლეზე მუდმივი უფლების მოპოვების დას. მასში აშკარად შეიმჩნევა ძალადობისა თუ თვითნებობის ელემენტები, როგორც საცოლის ოჯახის, ისევე ქალის ცოლად შერთვის სხვა მსურველთან მიერ. აი, სხვათაშორის აი ნახე, თუ შეძლებული ოჯახი იყო და ძალაუფლება ჰქონდათ, ესე იგი შეძლებოდა მოეგوارებინათ თუ არა. აი, აქაც იყო ეს ის რაღაცა, შერჩევით სამართალი. კი, რა თქმა უნდა, შერჩევით. ყოველთვის იყო, ყოველთვის იყო და აი, უმინჯურიო, რომ უმინჯურიო, კი ბატონო. ვინც პატრონი არ ყავდა ან ნაკლებად გავლენიანი ოჯახი იყო, ისიც ჩაგრებოდა და ხდებოდა ძალადობის. კი ბატონო, ეს ორად ეს განაპირობებდა დიდ კონფლიქტებს, მე ეს გაიზრდებოდა ომებში და ასე შემდეგ. ფაქტიურად ქალის მოტაციების გამო ეს როგორც მითოლოგიაში, აგრეთვე რეალურ ცხოვრებაში ხშირად სახელმწიფოთაშორის ომები იწყებოდა და სამწუხაროდ ძალადობა, აი შერჩევითი სამართალი მუდმივად თამდებია, ეს როგორც კი გაჩნდა კაცობრიობა, ანუ ყოველთვის არ ხდებოდა სამართლიანად გადაწყვეტა და ასე შემდეგ. ვერ ვიტყვით, რომ ვახ რა ხდებოდა მაშინ, ბევრი რამე ეხლაც ხდება სამწუხაროდ, უბრალოდ ფორმა იცვალა და ცოტა მსუბუქი ფორმით ხდება და ცოტა უფრო შეპარვით და შელამაზებულად, აი მართალი გიჩვენებს, შელამაზებულად. კი, საზოგადოების დემოკრატიზაცია ბუნებრივია ხდება, იმიტომ მისი განვითარება ხდება და შესაბამისად აი ჰუმანიზმი წინაპლანზე წამოიწევს. თუმცა ხედავთ მაინც რა იჩვენს გარშემო, აი გლობალურად რა შევხედოთ, მაინც აი რამდენი კონფლიქტებია, რამდენი ეს და ძალიან ბევრი. შესაბამისად ხუც არავინ არ გესურს და ჯოხს არ ამბობთ კარებთან, მაგრამ არის სხვადასხვა ფორმა ძალადობის, ძალიან ცუდია. ბატონო, როგორ გვაქვს საქმე, ვერ მივედით კაცო ქორწილამდე. არა, ქორწილამდე როგორც ჩვენ დღეს აღნიშნეთ, ანუ ძალით დანიშნვის კიდევ ორი ფორმა გასავლელი, ეს არის ტყვიაში მინოთამა, ანუ ტყვიის შეკდება და მეორე ქუდის ფაჩუა. და ტყვიაში მინოთამაზე ვისაუბროთ. კი ბატონო, კი ბატონო. ძალიან საინტერესო ტრადიცია სხვათაშორის. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ასეც საინტერესო გადაცემებისთვის და მე კიდევ ერთხელ ვთქვი ჩვენს მენელებს, თუ მოგეპოვებათ მასალები, მოგვაწოდეთ, ჩვენ აუცილებლად გავიზიარებთ ამ ყველაფერს. ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, ცერულად ვიყვებით. შემოდგომაზე ქორწილი იქნება ხალხს. მომავალ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით, ეს იყო გადაცემა ვადაბადეშ კინოხონი. ჯიროზოჯუნდათ. გემშვიდობებით, კარგი გაბზანდებოდე, ჯიროზოჯუნდათ. თქვენ ფანიას იფრე ჯგრობა ქოფედას. გადაცემის ოდაბადეშ კინოხონი ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.